თუ თქვენ ახლა ზიხართ და გაინტერესებს თუ რას ფიქრობს ის ახლა თქვენზე, მაშინ ეს გაშლა თქვენია, გაჩერდით და მოусმინეთ. მოდით დავიწყოთ და ვიკითხოთ თუ რას ფიქრობს ის ახლა თქვენზე. სანამ ამას ვიკითხავდე, გავაკეთოთ თქვენი ურთიერთობის ახლანდელი ენერგია, თუ რა ენერგიაში არის ურთიერთობა და შემდეგ ვიკითხოთ რას ფიქრობს ახლა ის თქვენზე. ჩემო ძვირფასებო, მე მინდა რომ აქვე გითხრათ, რომ მე თქვენთვის სრულიად უსასყიდლოდ ვაკეთებ ტაროს გაშლებს და გიზიარებთ ბარათების გზავნილებს. თუ გრძნობთ, რომ ეს ინფორმაცია არის თქვენთვის ღირებული, მაშინ გთხოვთ, დამიჭიროთ მხარი მოწონებით, გამოწერით, რადგან ეს არის თქვენი ენერგეტიკული უკუკავშირი და მადლიერება იმისი, რასაც მე ამ სივრცეში ვდებ. ლაიქი, გამოწერა, კომენტარი დამეხმარება, რომ ენერგეტიკული ველი უფრო გაიზარდოს და მეტი ინფორმაცია და საინტერესო გაშლა შემოგთავაზოთ. თითოეულ თქვენთაგანს მადლობას გიხდით მხარდაჭერისთვის. მიყვარხართ. მაშ ასე ახლა დავუბრუნდეთ გაშლას და ვიკითხოთ პირველ რიგში თქვენი ამჟამინდელი ურთიერთობის ენერგია და შემდეგ რას ფიქრობს ის თქვენზე ახლა. ვნახოთ ურთიერთობის ენერგია. და რას ფიქრობს ის ახლა თქვენზე. ურთიერთობის ენერგია არის ახლა თქვენ ხართ ილუზიებში, ურთიერთობა არის ახლა მოგონებების ეტაპზე. მე ვიტყვი, რომ ურთიერთობა ამ ეტაპზე არის შეჩერებული და გაქვთ წარსულის მოგონებები. ურთიერთობაში ხართ მოგონებებში და ფიქრობთ იმ წარსულ ბედნიერ დღეებზე, რაც გქონდათ ურთიერთობაში. ურთიერთობა ახლა არის შეჩერებული და არის წარსულის მოგონებები. მაშ ასე და რას ფიქრობს ახლა ის თქვენზე? ის ამოვიდა კვერთხების რაინდში. კვერთხების რაინდი არის აქტიურობა, სისწრაფე, სწრაფი მოქმედება. ასე რომ მას სურს სწრაფი მოქმედება და აქტიურობა, რომ გამოვიდეს ურთიერთობაში, მაგრამ ამავე დროს ჩვენ გვაქვს აქ ზომიერება და ცდილობს, რომ არ იჩქაროს, დააბალანსოს მდგომარეობა და არ გადადგას ჩქარი ნაბიჯები, რადგან მას ისევ ჯერ აქვს ურთიერთობაში რაღაც იდუმალი ფიქრები, ეჭვები და ამის გამო ცდილობს, რომ არ იჩქაროს, დააბალანსოს მდგომარეობა და ისე იმოქმედოს. მაშინ მოდით ვკითხოთ და ჩავეძიოთ, იქნება თუ არა მოქმედება, იქნება თუ არა მოქმედება, რადგან აშკარად გვაჩვენებს კვერთხების რაინდი, რომ მას სურს სწრაფი მოქმედება, მაგრამ მისი ეჭვები აჩერებს და ცდილობს, რომ დააბალანსოს მდგომარეობა და არ იჩქაროს. იქნება თუ არა მოქმედება? კი. ჩვენ ამოგვივიდა, იქნება ურთიერთობაში ახალი შესაძლებლობები, ახალი ცეცხლი, ურთიერთობის განახლება, რასაც გვეუბნება ჩვენ კვერთხების ტუზი. მიენდეთ ბედის ცვლილებებს, ყველაფერი ბედისნება, რადგან თქვენი ურთიერთობა არის ბედით დაკავშირებული და ურთიერთობაში იწყება სწრაფი მოქმედება, რადგან აქ ამოვიდა ორი სისწრაფის ბარათი, კვერთხების რაინდი და კვერთხების რვიანი. ურთიერთობაში აუცილებლად იქნება სწრაფი მოქმედება. ასე რომ ყველას გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ ურთიერთობას..